ნებთ ასტროლოგების რჩევებს. სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის წყაროცოდნეობისა და დიპლომატიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელს, ქალბატონ ზია სურგულაძეს და აქვე შეგახსენებთ, რომ ქართული ისტორიული საბუთების კორპუსი ტომი მეორე ამ სახელწოდების წიგნის პრეზენტაცია ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში 28 დეკემბერს შედგა და სწორედ ამ წიგნზე ვაპირებთ დღეს, რომ ვისაუბროთ. ქალბატონ ზია, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ძალიან დიდი ხანი მუშაობდით ამ წიგნზე და თქვენ ბრძანდებით ერთ-ერთი მოთავე, ხო, ამ საქმის რედაქტორი ბრძანდებით. დიახ. რას შეიცავს, რას მოიცავს ეს წიგნი, თუ შეიძლება ხელახლა. მე წამოვიღე ხოლმე ეს, უბრალოდ ისე თვალი შევავლოთ. ეს ტომი ხო შორიდან ოდნავ შორიდან დავიწყებ. ეს არის ქართული ისტორიული საბუთების გამოცემა. ეს გამოცემა დაიწყო საერთოდ მე-19 საუკუნის სადღაც მეორე ნახევარში, აი თედო ჟორდანია და ასეთი დავით ბაქრაძე და ესეთი ისტორიკოსები ადგენ სათავეში, მაგრამ ეს ძალიან მცირე რაოდენობით იყო, რა თქმა უნდა, მე-19 საუკუნში მე ეს გამოცემის ხარისხი, რა თქმა უნდა, ყოველთვის ძველდება. და შემდეგ სარგის კაკაბაძე, ექვთიმე თაყაიშვილი, ნიკო ბერძენიშვილი, სულფოლოს ეს ისიდორე დოლიძის ვატომიანი გამოცემა და ძალიან ესები კიდე ცოტ-ცოტა არის სხვა ავტორებსაც გამოუციათ, მაგრამ საქმე ის გახლავთ, რომ არც ერთი ეს გამოცემა არ მოიცავს არც სისრულის თვალსაზრისით და არც თემატური შემოქმედების თვალსაზრისით იმ მთელ მრავალფეროვნებას და სიმდიდრეს, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ ქართული ისტორიული საბუთების სახით, საცავებში. საქმე ის არის, რომ ეს არის საერთო ძალიან დიდი რაოდენობის, დაახლოებით 65,000 ერთეულს ითვლის. ჩვენთანაც არის და ეროვნულ არქივშიც არის ძალიან დიდი კოლექცია. თუმცა ახლა იმასთან შედარებით, რაც იყო, იმასთან შედარებით არის ძალიან ცოტა მოღწეული და გადარჩენილი. ვთქვათ, ბაგრატ მეოთხის, თამარის, დავითის, რაღაცა კანტიკუნდა თითოეულ როლად გვაქვს მოღწეული, აი ყველაზე დიდი ძლიერი ეპოქისა. მაგრამ მე რაც უფრო აქეთ და აქეთ მოვდივართ, უკვე ეს მასობრივი ხდება ეს მასალა. და ამიტომ გამოცემა ყოველთვის უჭირდება. 1984 წელს გამოვიდა პირველი ტომი აი ამ გამოცემის. ეს არის როგორ გაგრძელება იმ გამოცემებს, არამედ ახალი ჩარ, ახალი პროექტი შედგა, ანუ განირჩევლად ის ყველა გამოცემელი შერჩევით იმზე მიხედვით, იმ წუთში, იმ წლებში რა მიმართულება იყო ისტორია, ისტორიოგრაფიაში საკვლევი აქტუალური, აი იმზე მიხედვით არჩევდა მასალას და სწევდა. და აი ამ პროექტის ავტორმა გადაწყვიტა, რომ ბოლოს და ბოლოს როცა ბევრ ქვეყანაში გამოვცეთ თანმიმდევრობით ყველა დოკუმენტი სერიებად, აი კუთხეების ქრონოლოგიის მიხედვით და მოახერხეს კიდეც დაანაწილეს ეს მთელი კონცეფცია, შექმნეს და გამოსცეს პირველი ტომი და სამწუხაროდ შემდეგ მოხდა ისე, რომ შეჩერდა ეს გამოცემა. აი ამ გამოცემის ავტორი გახლავთ ქალბატონი ბაბილინა ლომინაძე, ეკლესიის ისტორიას იკვლევდა, როგორც ორგანიზაციას საქართველოს. და ის ვერ მოესწრო თავის ტომის გამოცემას. შემდეგ ერთი 20 წელი იდო ჩვენთან და ნუ ახლა ხო იცით, როგორც არის ხოლმე, ჩვენ ყვართ დამოკიდებული სპონსორებს, იმიტომ ჩვენი საკუთარი სახსრები ყოფნის უბრალოდ, რომ ვიახსებოთ, იქ საცავი დავიცვათ, იქ მთელი ეს ბიუჯეტი ნაწილდება ამ მინიმალურ ხელფასებზე და ხელნაწერთა საცავების დაცვაზე. დიახ. ახალი პროექტებისთვის აღარ არის. და აი ის, რომ გამოცემას კიდე ძალკე დაფინანსება ჭირდებოდა, ნუ რატომღაც ვერ მოახერხეთ, როგორც ჩანს ჩვენ ძალიან აქტიური და ესეთი დირექტორი ყავს, რომელიც ბევრს ცდილობს, მაგრამ ნუ ერთ სიტყვით, აი ახლა მისი მეცადინეობით დაგვეხმარა უზენაესი სასამართლო. და უზენაესი სასამართლომ დააფინანსა ეს წიგნი და დიდი ენთუზიაზმით მოეკიდა ამ საქმეს და მადლობა მათ ამისათვის. არის შეპირება, რომ გააგრძელებ, იმიტომ ეს ხო იურიდიული, ხო რა არის ისტორიული საბუთები? ეს მინდა მეკითხა, რა გულისხმობს? რა გულისხმობა ახლა ეს? ეს გახლავთ
ესეთი ცხოვრების, აი ცოცხალი ფრაგმენტები წარმოიდგინოთ, მოქცეულის ურთიერთობების სოციალური იურიდიულ ფორმაში. ამის დამაფიქსირებელი, ასეთი ურთიერთობების დამაფიქსირებელი არის წერილობითი ტექსტები. ანუ ეს დოკუმენტები, რასაც ჩვენ დღესაც დოკუმენტებს ვეძახით, მხოლოდ იმ ეპოქის, შუა საუკუნეების, ეს არის ის მასალა, რომელიც არც ქართლის ცხოვრებაში მოხვდება და შეუძლებელია მოხვედრილიყო არც ერთ ისტორიულ ნარატივში. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ შექმნილი კონკრეტული საჭიროებებიდან გამომდინარე და მთლიანად სწორედ ეს მასალა რომ არ ქონდეს, ჩვენ არ გვეცნობოდა როგორი იყო სოციალური წყობა, როგორი იყო თქვათ აი წოდებათა შორის უფლებების გადანაწილება. იგივე თემასთან დაკავშირებით რომ დავკონკრეტოთ, ეს არის რაღაცა პერიოდზე, ეს არის კონკრეტულ პიროვნებებზე, ამე ფაქტებზე თუ რა ზგულეს მას. რადგან ეს ტომება და გვაქვს დანაწილებული, პრინციპი იყო ქრონოლოგია. პირველ ტომში მე-19 საუკუნეების საბუთები მოთავსდა, სულ 56-ია ის, რომ გადათვალილოთ, აი ესეთი სოლიდური წიგნია, მაგრამ აი ესეთი ცოტა დოკუმენტი. ახალ 88, ეს გახლავთ უკვე მე-14 და მე-15 საუკუნის პირველი ნახევარი. ერთი წიგნის ფარგლებში, როცა სამეცნიერო აპარატი და ფოტოებიც უნდა ახლდეს, აი მეცნიერული კრიტიკული გამოცემა, როცა კეთდება, იქ უფრო დიდი მოცულობები აღარ ეტევა ეს რაღაც გონიერების ფარგლებში, აღარ თავსდება ხოლმე ესეთ წიგნები. აი ეს არის 88 დოკუმენტი ამაში. აქ რა არის ეს კი? მე-14 საუკუნიდან გვაქვს ძალიან ცოტა მოღწეული საერთოდ საბუთი და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთადერთი წყარო იმ ეპოქიდან, იმიტომ რომ ქართლის ცხოვრებას წყდება ამ პერიოდზე და ძველი ქართლის ცხოვრებას და შემდეგ ეს თემურლენგი შემოსევები ვარ და შემდეგ რას აკეთებს ქართული სახელმწიფო, რა ინსტიტუტები მოქმედებს, მხოლოდ აი ამ ისტორიულ საბუთებით შეგიძლიათ წარმოვიდგინოთ. ეს საბუთები ასევე არის ალბათ უდიდესი წყაროცოდნეობითი ღირებულების. წყაროცოდნეობითი, მაღალი წყაროცოდნეობითი ღირებულების მასალა და ჩვენთვის ხშირ შემთხვევაში არის ერთადერთი, როდესაც წდება, მოგეხსენებათ ეს ნარატივი, არა გვაქვს უწყვეტად, არის მთელი საუკუნეები გამოტოვებული და მხოლოდ ამით შეგვიძლია ჩვენ რეკონსტრუქცია იმ ეპოქებისა. გარდა იმისა, ეს არის ისეთ სპეციფიკური მასალა შეიცავს, რომელიც ისედაც არ არის ხოლმე ნარატივებში ჩვეულები მოცემული, თქვათ აი ესეთ ელემენტარული ამბავი, როგორც არის სამეფო ოჯახის წევრები. როცა ქართლის ცხოვრება გვიყვება რომელიღაც ამბავს, არა პოლიტიკურ მოვლენას, მეფემ დაასახელებს მეფეს, რომელმაც ესა და ეს ვთქვათ რაღაცა საქმე გააკეთა, მაგრამ ის მეუღლის სახელი, შვილების სახელები, ჩვენ გენეალოგია გვაინტერესებს ვთქვათ სამეფო ოჯახის, აი ეს მხოლოდ ამით შეიძლება ეს აღმოდგინოთ, წარმოვიდგინოთ. ასევე სხვა მაღალი ფეოდალური ელიტის გენეალოგიისთვის არაჩვეულებრივი კარგი მასალა არის. შემდეგ პოლიტიკა, ეკლესია და სახელმწიფო. აი თვალსაჩინო ისინი მაგალითად, ეს განსაკუთრებით საინტერესოა, თემურლენგის შემდეგ ალექსანდრე დიდი რას აკეთებდა, მხოლოდ დოკუმენტებით ჩანს. აი ეს კარგი მასალაა ძალიან ამ ტომში, თავმოყრილი ფრაგმენტებია ისიც ყველა წლის ხვარება უწყვეტად, მაგრამ ერთიანი სურათის აღდგენა შეიძლება, იმიტომ რომ ისტორიული საბუთი რაღაც ტიპიურ მოქმედებებს ასახავს. აი ვთქვათ ის ცნობილი ეპიზოდი, რომ ალექსანდრემ მალე ახალი გადასახადი შემოიღო დანგრეული ეკლესიების და სვეტიცხოვლის აღსადგენად, აი საბუთი ამ ტომში არის სწორედ მოხვედრილი და შემდეგ როგორც კი დასრულდა ეს აღმშენებლობა, მოხსნა ეს გადასახადი მოსახლეობისაგან და აი სწორედ აი ამ საბუთეს 1450 წელს მოხსნეს ეს გადასახადი და ამით ვიგებთ ჩვენ ამ საბუთში მოწყობილით, როცა დაადგინა ეს გადასახადი, ის საბუთი არა გვაქვს მოღწეული, აი როცა მოხსნა ის საბუთი გვაქვს და აი იქ არის მოთხრობილი, რომ ამიტომ და ამიტომ ამ დროს ეს შემოვიღეთ და ეხლა უკვე ჩვენ ამოდენა ის შეასრულა მან თავისი საქმე და მოსახლეობა გაათავისუფლეს ამ დამატებით გადასახადით. ეს ერთ-ერთი ეპიზოდი არის. საერთოდ ეს სამოხელეო სისტემა, ეს გინდაც ისტორიული დემოგრაფია, ისტორიული გეოგრაფია, ეს კონფლიქტები, ეს ის პერიოდი, როცა საფუძველი ეყრება ამ საქართველოს ერთიანი სამეფოს დაშლას და ესეც ასახული არის, სპეციალისტი დაინახავს ამ ტენდენციებს, უკვე ჯერ კიდევ არ არის დაშლილი ამ ტომში, მაგრამ მომდევნო ტომში, რომელიც იმედია გამოა უკვე. ანუ ეს მესამე ტომი უკვე არის. მესამე ტომი ჩვენ მზადა გვაქვს, მაგრამ და არის შეპირება ასევე უზენაესი სასამართლოს მხრიდან, რომ
ساعتها
ولكن هناك اشياء اخرى تتحرك وتتحرك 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 وتتحر